დღის სხვა თემები ქრონიკაში. ეკლესიიდან პირდაპირ სამედიცინო დაწესებულების ტრავმატოლოგიურ განყოფილებაში ლომისობის დღესასწაულზე მლეთაში მოსალოცად ასულმა რამდენიმე ადამიანმა სხეულის დაზიანება მიიღო. მიზეზი ძლიერი წვიმაა. სამაშველო სამსახურის წარმომადგენლების ინფორმაციით უხვი ნალექის გამო გზაზე გადაადგილება გართულდა. მომლოცველებს ძირითადად ქვედა კიდურების მოტეხილობა აღენიშნებათ. მაშველებმა დაშავებულები უსაფრთხო ტერიტორიაზე, მოგვიანებით კი საავადმყოფოებში გადაიყვანეს. ღვარცოფული ნაკადი ერთ-ერთ ხევში, ზემო მლეთაში, სოფელში, რამაც დააზიანა მცირე ხიდბოგირგი, რომელიც სოფლის ერთ ნაწილს მეორესთან აკავშირებდა. ადგილობრივი ძალებით მოხერხდა ამ ხევის იმ ნაწილის გაწმენდა, სადაც სავალი ნაწილი იყო და გზა იყო. რეალურად პრობლემა ამ ეტაპზე არ დგას, ғვარცოფის ჩამოდინებას დაშავებულები არ ყოლია, არ მოჰყოლია, ანუ ზიანი მაგ კუთხით არა გვაქვს. ძლიერი წვიმა იყო და რო უკან ბრუნდებოდნენ, ხუთმა ქალბატონმა მიიღო ფეხის მოტეხილობები, სხვადასხვა ხარისხის მოტეხილობები. ჩამოყვანილი იქნა ხუთივე და გადაყვანილი იქნა სამედიცინო ცენტრში. დაფიქსირდა რამდენიმე ტრავმა, ძირითადად გამოხატული იყო ქვედა კიდურის კოჭვის ტრავმები. წვიმამ და სეტყვამ განაპირობა მოსრიალდნენ და დაცურდნენ.